გამარჯობა, მე ვარ თინათინ გოგოჩაშვილი, გთავაზობთ მომდევნო გადაცემას ციკლიდან პოლისემია. პოლისემია სიტყვის აზრის მრავალმნიშვნელოვნებას ნიშნავს, საუბრობთ წიგნებზე, საუბრობთ თემებზე, ქართული და უცხოური ლიტერატურის მიხედვით, საუბრობთ ლიტერატურულ მიმართულებებზე. ჩვენი გადაცემა YouTube არხზე განთავსდება ყოველ ხუთშაბათს 18 საათზე. დღევანდელ დიალოგში მონაწილეობთ მე, თინათინ გოგოჩაშვილი, ფილოლოგი და ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, დეკანოზი მიქაელ გალდავა. მოგესალმებით, მამაო. ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხარ და დარწმუნებული ვარ, რომ საუბარი, რომელიც ჩვენ შორის შედგება, იქნება აუცილებლად კვალიფიციური, ისე როგორც შეფერის ყველასთვის ცნობილ შენს, ასე ვთქვათ, კომპეტენციას, როგორც ფილოლოგიაში, ასევე თეოლოგიაში. მამა მიქაელ, როგორც ვიცი, დისერტაციის თემა, რომელიც შენ დაიცავი, უკავშირდებოდა ვეფხისტყაოსანს, უკავშირდებოდა ქრისტიანულ ასკეზას და იმას, თუ როგორ არის ეს ყველაფერი გამოხატული აი ამ ჩვენს ნაწარმოებში. ეს არის ის ნაწარმოები, რომელიც იმსახურებს დიდ ყურადღებას და ხშირად იციან ხოლმე თქმა და ჩვენს გავიმეორებთ, ის არის ძირფესვიანად დაკავშირებული ჩვენს იდენტობასთან, მიბმული ჩვენს იდენტობასთან. მიუხედავად იმისა, რომ მე ხშირად ეჭვმეპარება იმაში, რომ ვეფხისტყაოსანს კითხულობენ, უმრავლეს შემთხვევაში მას მხოლოდ ასახელებენ, როგორც ჩვენი სიამაყის სიმბოლოს, მაგრამ მიუხედავად იმისა, წაკითხული აქვს თუ არა ქართველს ვეფხისტყაოსანი, საოცარია და ის მაინც ცხოვრობს ამით. ეს სხვანაირად შეუძლებელია, სხვანაირად ეს ვერ მოხდება ალბათ. მე მაინტერესებს პირველი კითხვა, რომელსაც შენ დაგისვამდი, არის ესეთი, საერთოდ აი რა კავშირშია ლიტერატურა ზოგადად ქრისტიანობასთან? იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ხო რაღაცა რელიგია არის ცალკე თემა, ეს არის ადამიანის რწმენიდან გამომდინარე, თითქოს და მას არ უნდა კონდეს ხშირად ამასაც ამბობენ ხოლმე არანაირი კავშირი რაღაც სხვა დარგებთან, სამეცნიერო დარგებთან, თუნდაც ლიტერატურასთან, მაგრამ მართლმადიდებლობა განსაკუთრებულად ქრისტიანობა და განსაკუთრებით მართლმადიდებლობა არის ძალიან მყარად დაკავშირებული ლიტერატურასთან. ეს კავშირი შენზე კარგად ახლა არავის არ ეცოდინება, იმიტომ რომ შენ ორივე კუთხით მოიცავ ხოლმე ალბათ იმ საკითხებს, რომელსაც იკვლევ და იქნებ პირველად ამაზე გეთქვა რაიმე. ქებისათვის, ნდობისათვის მადლობას მოგახსენებთ. მოვებრივია ჩვენ გარკვეული მცირე წვლილი მიგვიძღვის ზოგად კვლევასთან დაკავშირებით, რაც მიემართება თუნდაც რუსთველის ვეფხისტყაოსანს ქრისტიანულ ლიტერატურასთან. და პირველ ყოვლისა ის გვასულგმულებს, რომ ძალიან დიდი ლიტერატურა არასოდეს უცხო არ არის ბიბლიურ სიმართლესთან. თვითონ ბიბლია მეგوارი მოცემულობა გახლავთ მოგეხსენებათ, რომელიც თავის თავში შეიცავს მხატვრულ ლიტერატურას, გნებავთ პოეზიას, პროზას, ისტორიას, ეთიკას, დოგმატიკას, ასკეტიკას, მისტიკას და ასე შემდგომ და ასე შემდგომ ყველა მხატვრული ჟანრი, რაც შემდგომ ვითარდება, თუ გარკვეულწილად წილნაყარი არ არის ბიბლიურ სიმართლესთან, შეუძლებელი რომ მყარ ფუნდამენტზე იდგეს. და ამის კვალობაზე გახლავთ სწორედ ვეფხისტყაოსანი, როგორც წმინდა წერილის მემკვიდრე წარმოჩენილი. ჩვენ ვიცით ლიტერატურის ისტორიის კუთხით და მის ისტორიის გათვალისწინებით, რომ ადამიანი კითხულობს იმიტომ კი არა, რომ უკეთესად გახდეს, არამედ უკეთესი გახდეს. ამას მოწმობენ, ასე ვთქვათ, საუკუნეები. და ვეფხისტყაოსანი სწორედ ეს გახლავთ, რომ ზნეობრივი სულიერი სრულყოფილება ყოველთვის არის განპირობებული გარკვეული, რა თქმა უნდა, იმ თავითვე მოცემული ბუნებრივი სულიერი ფასეულობებით. და ამ სულიერი ფასეულობების ერთგულება განაპირობებს შემდგომში თაობათა ზრდას, რომლის პირველი მაჩვენებელი გახლავს სწორედ ჩვენი კულტურის უდიდესი მწვერვალი ვეფხისტყაოსანი. ჩვენ ვსაუბრობთ ვეფხისტყაოსანზე როგორც სულიერ ზნეობრივ მოცემულობაზე, მაგრამ სულიერ ზნეობრივი მოცემულობა ყოველთვის და იმთავითვე განისაზღვრება გარკვეული ასკეზით, ასე ვთქვათ, გარკვეული მსხვერპლის გაღებით. თუ ადამიანმა საკუთარ თავს რამე არ მოაკელი, ისე ვერასოდეს ვერ წაადგები სხვას, ანუ მოყვას. და სწორედ აი ამასთან დაკავშირებით გვინდოდა გვესაუბრა დღევანდელ შემოთავაზებულ გადაცემაში
ეს გახლავთ ცნობილი სტროფი ვეფხისტყაოსნისა, როცა ავთანდილი ასე ვთქვათ მოძებნის ტარიელს და ეუბნება რომ ვინცა კაცმან თუ ძმაიძმოს თუ დაცა იდოს, ხამს თუ მისთვის სიკვდილსა და თავი ჭირს არ დარიდოს, ღმერთმა ერთი ვით აწყონოს თუ მეორე არ წარწყმიდოს. და როგორც ჩანს ეს გახდა ერთგვარი დილემა, ხო? ისეთ მაღალი თავგანწირვის, ასე ვთქვათ, მსხვერპლის შეწირვის ადამიანის ერთი ადამიანის მხრიდან მეორესთვის მსხვერპლად შეწირვის იდეაა თავიდან ბოლომდე, ხო, ვეფხისტყაოსანი და ავთანდილია ამისი განსხეულება და უჩეცებ ჩნდება სტროფი, რომელიც თითქოს ამ ყველაფერში დისონანსი შეაქვს ერთგვარი. მაგრამ რა თქმა უნდა, სინამდვილეში დისონანსი არ არის, ხო? აი ამაზე რო ვისაუბროთ, ხო, რას ამბობენ მკვლევარები ამასთან დაკავშირებით? რომელი ქართველი მკვლევარი აქტიურობს განსაკუთრებით ახლა ვეფხისტყაოსნის მკვლევარები ძირითადად ქართველები არიან და რაგვარი თეოლოგიური აზრი შეიძლება ჩამოყალიბდეს ლიტერატურული აზრი და თეოლოგიური აზრი რაგვარი შეიძლება ჩამოყალიბდეს ამ საკითხთან დაკავშირებით. შეაბიჯე ახალი სტანდარტის სილამაზისა და ხარისხის სამყაროში. ჩვენი ბრენდირებული ჭურჭლის კოლექციები იქმნება იმავე საწარმოებში, რომელშიც იბადებიან მსოფლიოს საუკეთესო და სახელგანთქმული ბრენდები. რომელიც ნებისმიერ სუფრას განსაკუთრებულ ხიბლს ანიჭებს. ჩვენს ულამაზეს სივრცეში შეიგრძნობა ორიგინალობა, ბრენდული ხარისხი, უმაღლესი ეკოლოგიური მარკირება და დიზაინი. ფერადი, ელეგანტური და უკიდურესად დახვეწილი თითოეული ნივთი აერთიანებს ეკოლოგიურ უსაფრთხოებას, ესთეტიკას, გამძლეობას და გემოვნებიან დეტალებს. მობრძანდი პეკინის ქუჩის 5 ნომერში, ჩვენთან მხოლოდ სტუმრობაც კი უკიდურესად სასიამოვნო და საინტერესოა. ის ორი სტრიქონი, რასაც წარმოადგენს, რომ კაცმა ძმაიცოდ დაცაიდოს და ასე შემდგომ, რომ თუ ჩვენ ასე ვთქვათ ძმობას თუ დობას გვიცხადებენ, თუ ჩვენ გამოუცხადებთ და არასოდეს არ უნდა დავზოგოთ მათ საკეთილდღეოდ, ეს აბსოლუტურად გასაგებია. და არასოდეს მკვლევართა შორის პოლემიკა ამ საკითხზე არ ყოფილა. კი ბატონო. კარგს და მართლაც ვბრძანებით, რომ დისონანსი, აზრობრივი დისონანსი სწორედ აქ შემოდის. ღმერთმა ერთი ვით აწყონოს თუ მეორე არ წარწყმიდოს, რა კავშირშია თითქოს ერთი შეხედვით, როცა ადამიანმა საკუთარი მოყვასისათვის ძმა იქნება თუ დაიქნება, უნდა გაწიროს თავი, მსხვერპლად უნდა მიიტანოს საკუთარი თავი, ცხოვრების წესი და უცბად გვეუბნება ვეფხისტყაოსნის ავტორი, რომ ღმერთმა ერთი ვით, ანუ როგორ აწყონოს, თუ მეორე არ წარწყმიდოს. საქმე ის გახლავთ, რომ ძველ ქართულში ცხონება, წარწყმედა დაკავშირებული არ არის ზუსტად იმ ცხონება წარწყმედაზე, რასაც ჩვენ დღესდღეობით მოვიაზრებთ, არა? ცხონება და წარწყმედა დღეს გულისხმობს სულის მარადიუმყოფობას. ცხონება, ანუ სასუფეველოში ყოფნა და წარწყმედა, ანუ ჯოჯოხეთში დამკვიდრება. მაგრამ ძველ ქართულში ცხონება, წარწყმედა არაიშვიათად და უფრო მეტადაც დაკავშირებული იყო ტერმინთან ღირძელობა და დაღუპვა, ოღონდ ამ ქვეყნიური გაგებით. ამასთან დაკავშირებით მართლაც ვბრძანებთ, რომ არაერთ რუსთველოლოგს გამოუთქვამს თავისი შეხედულება და ეს შეხედულება არ არის მხოლოდ მე-20 ან 21 საუკუნის ნაყოფი, ბუნებრივია, რაც ვეფხისტყაოსანი არსებობს დამოკიდებულება ამ სტრიქონისადმი და განსაკუთრებით ზუსტად იმ დროიდან, რა დროიდანაც ვეფხისტყაოსნის შესწავლა იწყება სისტემური სახით. გულისხმობთ ვახტანგ მეფის ეპოქას და შემდგომში მის მოცემულობას. გამოთქმული აქვს აზრი თვით ვახტანგ მეფეს, შემდგომში თეიმურაზ ბატონიშვილს, ცნობილს, დიდ მეცნიერს, პარიზის სააქციო საზოგადოების წევრს, აკადემიკოს პირდაპირ მნიშვნელობით და უდიდეს განსწავლულს ამ თვალსაზრისით და ვეფხისტყაოსნის ძალიან კონკრეტულად ამ სტრიქონებზე აქვს ხო გამოთქმული აზრი? ზუსტად ამას მოგახსენებ და სულ მალე შევეხებით ამას. ნიკო მარს, კორნელი კეკელიძეს, ვეფხისტყაოსნის მასშტაბურ მკვლევარს ვიქტორ ნოზაძეს და ასე შემდგომ და რა თქმა უნდა არ დავასახელებ ყველა იმ დიდ მეცნიერს და ვერც დავასახელებ ბუნებრივია, ვინც იკვლევდა ვეფხისტყაოსანს ამ თვალსაზრისით გნებავთ მე-20 ან 21 საუკუნეში და განსაკუთრებით მადლიერები ვართ, ასე ვთქვათ, სავსენი მე-20 საუკუნის მკვლევრების და მეცნიერების მიმართ და მადლობა მათ. საქმე ის გახლავთ, რომ სრულიად მოულოდნელია ეს სტრიქონი. ღმერთმა ერთი ვით აწყონოს, თუ მეორე არ წარწყმიდოს. ვახტანგ მეფე ამბობს, რომ
თუ ადამიანი შეეწირა, მისთვის თავი უნდა არ დაზოგოს, გასაგებია. თემურაზ ბატანიშვილი, რომელსაც შემდგომში დაუბრუნდებით, ჩვენი საუბარი სწორედ ამას თვალისწინებს. ყველაზე ახლოს მიდის ამ საკითხის, ასე ვთქვათ, ნათელთან. და პირდაპირ შეიძლება ვთქვათ, რომ თემურაზ ბატონიშვილს ერთადერთი, რაც შესაძლოა არ ახლავს მის მეცნიერულ კვლევას, ეს არის არგუმენტების სიუხვე ამ კონტექსტთან დაკავშირებით. თორემ როგორც დასკვნა თემურაზ ბატონიშვილს აბსოლუტურად სრული, დამაკმაყოფილებელი, დამაჯერებელი და შეუძრველი, ასე ვთქვათ, პასუხი აქვს ყოველივე ამის მიმართ. ცოტა უცნაურია ნიკო მარის თვალსაზრისი ამ საკითხთან დაკავშირებით, ისე როგორც თუ გავიხსენებთ ახლა ილია ჭავჭავაძის და ნიკო მარის გარკვეულ პაექრობას ვეფხისტყაოსთან დაკავშირებით, სწორედ აი აქ ახასიათებს ნიკო მარს შეუდარებელ, რა თქმა უნდა, მეცნიერს ამ თვალსაზრისით გარკვეული სისუსტე ვერ ვიტყვით. და ვერ შევკადრებთ, რა თქმა უნდა, ასე დიდ და მასშტაბურ მეცნიერს, მაგრამ გარკვეული დაუზუსტებლობა ახასიათებს მსჯელობას, როცა ვიტყვით, რომ ერთი იმიტომ უნდა დაკარგოს და წააწყმიდოს უფალმა, რომ მეორე გადაარჩინოს. ნუ დაახლოებით ამდაგვარად ჟერს მისი დასკვნა. კორნელი კეკელიც ეს ფუნდამენტალურად, ასე ვთქვათ, ჩამომყალიბებელი ჩვენი თეორიული სისტემისა და გნება პრაქტიკულისა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ძველ ქართულად რო ვიტყვით თანაწარხდე დიდი კორნელი კეკელიძის ზღვას ქართული ლიტერატურის მიმართ ბუნებრივია ასეთ თეორიას გვთავაზობს რომ როცა ამბობს რომ რუსთველი ღმერთმა ერთი ვითაცხონოს თუ მეორე არ წარწყმიდოს აქ არის საუბარიო მხოლოდ სიკვდილისა და სიცოცხლის კონტრასტულ მოვლენაზე ანუ ვიღაცა კვდება ნუ ვიღაცა იბადება კორნელი ამას ამბობს პლუს ამას ამატებს პროკლედია დოხოსისა და ნემეციუს ემესელის გარკვეულ ასე ვთქვათ მოცემულობა სადაც წერია რომ ერთის ხრწნა მეორის დაბადების საფუძველია მეორის დაბადების მიზეზი პირველის ხრწნა არის მაგრამ აი აქ შემოაქვს ერთი საყურადღებო თეზა და შემოაქვს პავლე მოციქულის ცნობილი ფრაზა რომელიც პავლე მოციქულისას გულისხმობს რა თქმა უნდა უკავშირდება აღდგომის ფენომენს თესლი რომელიც ჩავარდა მიწაში ისე ვერ აღმოცენდება და ახალ სიცოცხლეს ვერ მისცემს ვერავის თუ არ გაიხსნა ანუ არ მოკვდა და ზუსტად ასე მოაბამს კორნელი კეკელიძე დიდი მეცნიერი აი ამ მსჯელობას ფორმულირებას აძლევს რომ პავლე მოციქულიც ამას ამბობს ჯერ მიყვეთ რა მდგომარეობა არის და შემდგომში ვნახოთ რა შესაძლებელია ჩვენ ყოველ შემთხვევაში მივიღოთ ან აქედან ან არ მივიღოთ ეს რა თქმა უნდა ჩვენი აზრი გახლავდა რა თქმა უნდა აპრიორი ამას არავინ არ ამტკიცეს ბუნებრივია მაგრამ გარკვეულწილად გარკვეული არგუმენტირება თან ზდევს რა თქმა უნდა ჩვენ მსჯელობას ყველაზე ვრცლად ისაუბრა ამასთან დაკავშირებით როგორც მოგახსენეთ ვიქტორ ნოზაძე რომელიც თვითგახლა და უფრო თეოლოგიურ კონტექსტში ხო თეოლოგიურშიც რა თქმა უნდა და გარკვეულწილად ფილოლოგიურადაც იმიტომ რომ ჩვენ როცა ვსაუბრობთ ლიტერატურისა და თეოლოგიის ურთიერთმემართებაზე, არასდროს ცალსახად არ წარმოაჩენთ ამას. კი, რა თქმა უნდა. აზრობრივი, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს თეოლოგიური, მაგრამ საქმე ისაა, რომ ფილოლოგები ისეთი წარმატებულები არიან თეოლოგიის მიმართ, რომ თუნდაც არამართებულად დაისვას ფონეტიკური მოცემულობა, ან თუნდაც სასვენი ნიშანი, ხო, ელემენტარულია რა. ყირაზე შეიძლება დადგეს მთელი თეოლოგიური მოცემულობა. რა თქმა უნდა, ასე თეოლოგები რა თქმა უნდა დამოკიდებულნი არიან ფილოლოგიებზე, მაგრამ როცა ჩვენ საუბრობთ ფილოლოგიურ თეოლოგიურ მოცემულობაზე, გულისხმობთ რა თქმა უნდა აზრობრივ მოცემულობას. და პირდაპირ ამბობს გარკვეულწილად კრიტიკული, ასე ვთქვათ, გრძნობებით გამშვალული ვიქტორ ნოზაძე, რადგან მაშინ როგორც ჩანს, როცა დაიწერა ღვთისმეტყველება, რა თქმა უნდა, ის არის ემიგრაციაში. და ჩვენი მეცნიერები ასე თუ ისე გარკვეული კრიტიკის ქარცეცხლის თუ არა, ყოველ შემთხვევაში გარკვეული კრიტიკული დამოკიდებუებების წინაშე დგანან
დიახ, ესე აი ჩვენი დიდი იმიგრანტების მხრიდან ხო მართალია? თქვენ ახლა კადრს მიღმა რო საუბრობდით, მე აქამდე არ დავფიქრებული ვარ მაგაზე, რომ ყველაზე უფრო თეოლოგიური სიღრმეები მეტნაკლებად ხო ვიქტორ ნოზაძესთან არის მოცემული და მე ვიცოდი როგორც ფაქტი მიღებული მქონდა რომ გითხრა სიმართლე ამაზე დიდად არ დავფიქრებულ ვარ და ეხლა შენ რომ მითხარი ეს ხდება სწორედ იმიტომ რომ ვიქტორ ნოზაძე არის ემიგრაციაში და მას შეუძლია წეროს ყველაფერი რაც მოუნდება და ეს ჩვენი როგორც ეხლა შენ მიმახვედრი ამას თორე მართლა არ დავფიქრებულ ვარ ამაზე იმას კი ვფიქრობდი რომ არ არის რაღაც ვეფხისტყაოსანი თეოლოგიურად ისე დამუშავებული აი ამ დიდი მეცნიერების მე-20 საუკუნის დიდი მეცნიერების მიერ როგორც ეს უნდა იყოს როგორც მათ შეფეროდათ ხო და ეხლა მივხვდი ამის მიზეზს რომ მხოლოდ ვიქტორ ნოზაძე მეტად ამახვილებს ამაზე ყურადღებას მხოლოდ ეს არის მიზეზი თორემ ჩვენში იმდენი იყო თურაშაული თუნდაც თეოლოგიური თვალსაზრისით რომ მე ბუნებრივია პანტეობას არ ვკადრებ დიდ ემიგრანტ მეცნიერებს უბრალოდ გულისხმობ რომ არსად არ იქნებოდა საჭირო რომ მოგვეძია უფრო მეტი ინფორმაცია თუ თეოლოგიური დებულებები ამასთან დაკავშირებით იმდენად გაცნობიერებულები იყვნენ ჩვენი მეცნიერები თეოლოგიური თვალსაზრისით და განსაკუთრებით მე-20 საუკუნის დასაწყისში. თვით ახლა კორნელი კეკელიძე თვით გახდა დეკანოზი მოგეხსენება ციონისა და ბრწყინვალე და შეუდარებელი მცოდნე ლიტურგიკისა, ლიტურგიული ღვთისმეტყველებისა, თეოლოგიისა ამ მცოდნის გარეშე შეუძლებელი იყო მას ასეთი მოემოღვაწა თავისი ნამოღვაწარი თავისი ტომეულების სახით და კურთხევა მის სულს ბუნებრივია და მადლობა მის სახელს ამ მეცნიერების მიმართ და ბუნებრივია მარაცოცხალია მისი საქმეები. მართლაც ვბრძანებთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ რამე ხელი შეგვიშალა, ეს იყო ბლოკირება გარკვეულწილად თეოლოგიური აზრობრივი მიმართულებისა. სხვადასხვა რისკაც უნდა შევამჩნიოთ, რომ რუსულ საზოგადოებაში მსგავსი ბლოკირებები ნაკლებად შეიმჩნეოდა, თუმცა იქაც შეიჩნეოდა, მაგრამ განსაკუთრებულად საქართველოში ან პერიფერიებში, რასაც გულისხმობდა საბჭოთა კავშირის, ასე ვთქვათ, დიდი მოცემულობა. მაგრამ ისტორიული სამწუხარო რეალობა, შესაძლებელია შევეშვათ ამას, ანუ ორი იყო ჩვენთან ერთი ეროვნული, მეორე მხრივ როგორც მონარქიის დროს, რუსული მონარქიის დროს ჩვენ ელემენტარულად საოცნებო ვქონდათ სემინარია, რა თუ იგი აკადემია და მაშინ როცა აკადემია ვრალად არსებობდა რუსეთში და პლუს ამას ის ბიბლიოთეკები, ბრწყინვალე ბიბლიოთეკები, რუსული ბიბლიოთეკები არსებობდა და ჩვენ სამწუხაროდ მსგავსი ნაკლებად გქონდა. ეს გასაგებია, სამწუხარო რეალობა გასაგებია, მაგრამ მხილდება ასე თუ ისე თავის დროზე ყოველთვის ერი გარკვეული ობიექტური და სუბიექტური მიზეზების გამო და მიუბრუნდეთ აი ამ საკითხს, როცა აი ესეთი დიდი მკვლევარი, როგორც გახლავთ ვიქტორ ნოზაძე ამბობს, რომ და შეიტანს ეჭვს. მით უმეტეს, როცა ხელნაწერებში გათვალისწინებული არის ასეთი რამ. რომ იქ უნდა იყოს წაიკითხულიო ღმერთმა ერთი ვით აცხონოს თუ მეორე არ წარწმუნო ვით კი არაო, არამედ რად აცხონოსო თუ მეორე არ წარწმუნოს და რატომ ამბობს ახლა ამას ვიქტორ ნოზაძე. ვიქტორ ნოზაძე ამბობს ამას, რომ ვით ანუ როგორ არ შეიძლება იდგეს ღმერთის წინაშე. ანუ პირობითობა ხო არის ღმერთმა ერთი როგორ აცხონოს თუ მეორე არ ანუ პირობითობაა, როცა ერთია აუცილებელი მიზეზი იმისათვის, რომ ის პირველი შესრულდეს, არა? ღმერთი როგორ აცხოვნოს თუ მეორე არ წარწმინდოს. პირობითობა. და ვიქტორ ნოზაძე ამბობს, რომ ღმერთის წინაშე ვით, ანუ როგორ არ არსებობს, იმიტომ რომ ღმერთია. ის ყოველდღიურია მის წინაშე. ადამიანო შეიძლება შენ იყო ვით, ანუ როგორ ის წინაშე, მაგრამ ღმერთი არა. როგორ ხსნის ამას? თვითონ ორგვარი, ასე ვთქვათ, თეზა შემოაქვს. ერთი როცა ამბობს, რომ იცით რა არის, ღმერთმა ერთს განუსაზღვრა დიდი ხნის სიცოცხლე და მეორეს თავისი განგებულებიდან გამომდინარე ნაკლები. ხო? ვიღაც ახალგაზრდა იღუპება, ვიღაც ღრმად მოხუცებული. ღმერთმა ერთი რად აცხონოს, თუ მეორე არ წარწმუნოს, ანუ რისთვის აცხონოს, თუ ანუ მის ხელშია ცხონება, დღეგრძელობა და სიცოცხლე და ეს უკავშირდება მხოლოდ ამ ქვეყნიურ მოცემულობას. მხოლოდ ამ ქვეყნიურს. დამაკმაყოფილებლად მიიჩნევს თავის სიტყვას. ვიქტორ ნოზაძე, მაგრამ თვითონვე ამჩნევს, რომ რაღაც არ არის მიმჯელობაში სრულყოფილი და ამბობს, რომ დამაკმაყოფილებელიო, მაგრამ უფრო მეც მეორეს ვფიქრობ. აბა ერთი შევხედოთ, რას ვფიქრობს ამ მეორეს. მეორე პუნქტით, ანუ მეორე თვალსაზრისით, ვიქტორ ნოზაძეს შემოაქვს
ეგრეთ წოდებული თეოლოგიური, საკმაოდ ცნობილი ლათინურში, ეგრეთ წოდებული predestinatiosi. ანუ წინასწარ განჩინება. როგორც, ლათინურში არის, რა თქმა უნდა, დასავლეთშიც და აღმოსავლეთშიც თანაბარია, იმიტომ რომ ღმერთი არის წინასწარ მხედველი, წინასწარ გამჩინებელი, ყველაფერი ღმერთმა იცის, მაგრამ ღმერთთან როგორ არის? აწყო წარსული მომავალი, რაც არის დეფინიცირებული ჩვენთვის, არის ღმერთთან ის მთლიანობა, რა თქმა უნდა. და რას ამბობს? ღმერთმა წინასწარ იცის, ვინ ცხონდება და ვინ გადარჩება. ანუ ვინ ცხონდება, ვინ გადარჩება და ვინ წარწყდება, ანუ დაიღუპება. ეს ღმერთმა წინასწარ იცის. ამიტომ ღმერთმა ერთი რა დაცხონოს, თუ მეორე არ წარწყმიდოს, ეს არის რომ ამბობს, მოკლედ და მარტივად რომ ვთქვათ, რომ თუ ერთს გადაარჩენს უფალი, მეორე წარწყმეთს მისი უკეთური საქმეების გამო. ეხლა შემოდის ცოტა რთული ცნება, იმიტომ რომ წინასწარ განჩინება ვინმეს არ ეგონოს ბედისწერი ცნება, რაც არის ანტიკურ ლიტერატურაში და საბერძნეთში. მარტივად რომ ვთქვათ, ბედისწერა არის, რაც არ უნდა მოიმოქმედო ადამიანო, თუნდაც მამა შენ ხარ განწერული. მამა მოკლა და დედა ცოლად შეირთო და ოიდიპოსის ფენომენი გასაგებია. განწერული. მაგრამ წინასწარ განჩინება რა არის? ანუ ღმერთმა წინასწარ დაგვიდო ქრისტიანული თეოლოგია რას ნიშნავს? ესე იგი ღმერთმა რაც მოგცა, ამას ვერ ავცდებით? ღმერთის წინასწარ განჩინება ნიშნავს ერთ რამეს, ხოლმე და მხოლოდ. რასაც ჩვენ თავისუფალი ნებით მოვიმოქმედებთ, უბრალოდ ღმერთმა დაინახა ეს ყველაფერი მანამდე. და ამიტომაც იცის, მან რას გააკეთებ შენ. იმიტომ კი არა რომ იცოდა და შენ ასე გააკეთე, არა, შენ რო გააკეთებ 21 საუკუნეში რაღაცას. ან 51-ში, არ აქვს მნიშვნელობა. ღმერთმა ხო ეს წინასწარ იცის, შენ ასე გააკეთე უგონ თავისუფალი ნებით. ანუ ღმერთი ყოვლის მხედველია იმის გამო, რომ ის დგას დროის მიღმა და იქიდან ერთიანობაში უყურებს ყველაფერს, რაც კი აქ ხდება დროში. ხო? ესეა, ხო? სწორედ ეს არის ბიბლიური ხედვა. ეს არის ბიბლიური ხედვა. ესე იგი ჩვენ რომ გარკვეულწილად მარჯვნივ მივემართებით თუ მარცხნივ მივემართებით, რა თქმა უნდა, ჩვენი ნებით მივემართებით, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ეს ყველაფერი უბრალოდ დაინახა მან. ხედავს ის ყველაფერი, რასაც მე თავისუფალი ნებით გავაკეთებ. ბედისწერა არის ის, რომ რასაც არ უნდა მოქმედებდე, განწირული ვარ. მაგრამ მაშინ როგორ უნდა დავისაჯო? ან როგორ უნდა ვცხონდე? თუ მე თოჯინა ვარ და მანიპულირებადი ხდები განგების მხრიდან, მაშინ არც ჯოჯოხეთის ღირსი ვარ და არც, რა თქმა უნდა, სასופველის ღირსი, ხო მართალი? ეს ჩვენ რა თქმა უნდა შორს აგვიყვანს და ჩვენს თემას და მასშტაბს გასწდება ბუნებრივია, მაგრამ ბედისწერისაგან ქრისტიანული განგებულება სწორედ ამით არის განსხვავებული. ბედისწერა ნიშნავს, რომ უნდა, არ უნდა ვიღაცა, აი თქვა, ბერძნულ ტრაგიზმში ვიღაცა საკუთარ დედას ცოლად მოიყვანს. მაგრამ ქრისტიანობაში ასე არ არის. მე რასაც მოვიმოქმედებ ჩემი თავისუფალი ნებით. უბრალოდ განჭვრეტილია ღმერთის მარ წინასწარ, მაგრამ მე არავინ არ მეხება თავისუფალ ნებელობაში. ვერავინ ღმერთი და 9 ანგელოსთა იერარქია ვერ ჩამენაცვლება ამასთან დაკავშირებით. ამას ვამბობდით ხოლმე და მხოლოდ, რა თქმა უნდა, ვიქტორ ნოზაძის მოსაზრებასთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება წინასწარ განჩინებას ლათინურად predestinatiosi, რასაც ქვია. მაგრამ ახლა დავაკვირდეთ, რომ ჩამოვაყალიბოთ. ახლოს დგას ვახტანგ მეფე გაგებასთან, იმ გაგებასთან, რასაც ჩვენ ვამბობთ, რომ ნამდვილად შეიძლება აღვიქვათ და მართებულად ღმერთმა ერთი ვით აცხონოს, ու მეორე არ წარწყმიდოს. სხვა შორის მიუბრუნდეთ იმას, რომ პირობითობა არ დაგვავიწყდეს. ერთის შესასრულებლად მეორის აღსრულება აუცილებელი. შეაბიჯე ახალი სტანდარტის სილამაზისა და ხარისხის სამყაროში. ჩვენი ბრენდირებული ჭურჭლის კოლექციები იქმნება იმავე საწარმოებში, რომელშიც იბადებიან მსოფლიოს საუკეთესო და სახელგანთქმული ბრენდები, რომელიც ნებისმიერ სუფრას განსაკუთრებულ ხიბლს ანიჭებს. ჩვენს ულამაზეს სივრცეში შეიგრძნობა ორიგინალობა, ბრენდული ხარისხი, უმაღლესი ეკოლოგიური მარკირება და დიზაინი. ფერადი, ელეგანტური და უკიდურესად დახვეწილი თითოეული ნივთი აერთიანებს ეკოლოგიურ უსაფრთხოებას, ესთეტიკას, გამძლეობას და გემოვნებიან დეტალებს. მოგზანდი პეკინის ქუჩის 5 ნომერში. ჩვენთან მხოლოდ სტუმრობაც კი უკიდურესად სასიამოვნო და საინტერესოა.
კი, მაგრამ ერთი თუმცა ნოზაძე ესე არ ფიქრობს. ნოზაძე ამბობს და ამიტომაც შეცვალა მან რად და რისთვის. მან თქვა რომ ბოლოს და ბოლოს ერთი არის ვიღაცა დიდხანს მცხოვრები, მეორე ნაკლებად გასაგებია. ეხლა გადავინაცვლოთ სულიერ სფეროში ცხონება წარწყმენას დაკავშირებით. ვიღაც თავისი კეთილი საქმეების გამო შეწყნარებულია ღმერთისაგან და ამიტომაც ამას აცხოვნებს ღმერთი და თუ ისიც აცხოვნა, ვინც სასწმიდელი საქმეებით ჩაიდინა, მაშინ სად არის სამართლიანობა? ამიტომ ღმერთი სამართლიანია. კეთილი საქმეებისათვის აცხოვნებს და უკეთური საქმეებისათვის დაშის. ხო მართალია? კი ბატონო. მწყინვალე მიგნება არის. მაგრამ საქმე ის გახლავთ რომ ვიქტორ ნოძაძე როცა საუბრობს რომ როგორ აცხოვნებს ეს რაღაცა პრობლემატურია, ასე არ არის. იმიტომ რომ ტერმინი როგორ ქრისტიანულ თეოლოგიაში მაინც დგას ლიტერატურასთან მიმართებაში და რატომ? იმიტომ რომ ადამიანს თუ არ მოინდომა საკუთარი თავის ცხონება, რაც არ უნდა ღმერთი მისთვის ჯვარს ეცვას. 9 ანგელოზთა იერარქია ენაცვლებოდეს მას და წმინდანები კიდევ პლუს ამას ლოცვით შეეწეოდნენ ადამიანებს, ადამიანს თუ არ სურს საკუთარი თავის გადარჩენა, ის ვერ გადარჩება. ანუ ტერმინი როგორ აცხოვნოს, ჯერ კიდევ სადაოა. ეს გასაგებია. მაგრამ ეს მხოლოდ ლოკალურად ამ შემთხვევაში ვამბობთ. მოდით ახლა ამდენი წყალობის შემდგომ შევუდგეთ ზუსტად იმ გზას და უახლოვდებით ჩვენ უკვე თემურაზ ბატონიშვილის ნაზრებს, რომელიც დაიწუნა ერთადერთი რაღაცის გამო ვიქტორ ნოზაძემ, როცა თქვა თემურაზ ბატონიშვილს უწერია ვინც ძმა იქნება თუ დაიქნება თუ შენ იქნები მისი ძმა, არ აქვს მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, მოყვასია, მისთვის თავი უნდა შევწიროთ, ამიტომაც მისთვის თავი შეწირო ნიშნავს საკუთარი ხორცის წარწყმედას, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს ეს ფიზიკურ გარდაცვალებას, ხორცის მოუდურებას, არამედ ნიშნავს, რომ საკუთარ თავს გაწირა, შენ საკუთარ თავს, შენს ასე ვთქვათ, პირად კეთილდღეობას შეწირა, როგორც ზვარაკს მოყვასის კეთილდღეობის სამსხვერპლოს, ხო მართალია? აქ წერიაო ეპისკოპოსანში. ღმერთმა ღმერთი წარწყინდავს და აქ კიდევ თემურას უწერიაო ადამიანი წარწყმენს საკუთარ ხორცსო. ანუ როგორ შეიძლება ასე იყოს? ვიქტორ, ამით დავამთავროთ ეს მიმოხილვა და შემდგომში შევუდგეთ სუსტად იმას, რის გამოც ჩვენ გესურვეთ, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ვიქტორ ნოზაძე ამბობს სწორედ ამას. ტერმინოლოგიური შეცდომა დაუშაო, მაგრამ ტერმინოლოგიას არ ახსენებს. თუმცა ტერმინოლოგიურად შეიძლება მივიჩნიოთ. თუმცა ამას გულისხმობს ხო? დიახ, თემურაზი ამბობს, რომ ადამიანი საკუთარ ხორცს დააუძლურებს, წარწყმენს დაკარგავს სხვის, ანუ მოყვასის შეწირვის გზაზე, ხო მართალია? და იქ კიდევ წერია, რომ ღმერთიო, კი რა მნიშვნელობა აქვს? ღმერთი წარწყმენს, ანუ მოაკვდინებს ჩემს ხორცს თუ მე მოვაკვდინებ ჩემს ხორცს, ეს არსებითად ერთი და იგივეა, რა თქმა უნდა, კონტექსტის გათვალისწინებით. კონკრეტულად რა? თუ ღმერთი, ვამბობ, მოაკვდინებს ჩემს ხორცს, ნიშნავს, რომ ყოველი კეთილის მიზეზი ჩემში არის ღმერთი. ამას გულისხმობ, როცა ვამბობ, რომ ღმერთმა მოაკვდინა ჩემში ვნება. ანუ ღმერთის მადლმოსილების გარეშე როგორ შეიძლება ადამიანმა მოაკვდინოს საკუთარ თავში ვნება, ხო მართალია? ეს რაღაც სინერგიული ქმედებაა ხო, ეხლა ცალკე ეს ერთი როგორ და რა ხდება? თქმა უნდა სინერგიული. და პლუს ამას, რაც არ უნდა ღმერთი იყოს მიზეზი შენში კეთილისა, თუ შენ არ იმოღვაწევე ღმერთი ისე ხო არ გადმოვა შენთვის, ან პლუს ამას, რომელი და წმინდანი და რომელი ანგელოზი შეგენაცვლება ამასთან დაკავშირებით. ანუ მე მოვაკვდინე, თუ ღმერთმა მოაკვდინა, საბოლოოდ არსებითად ერთია, გააჩნია კონტექსტი. როცა ვამბობ, რომ მე მოვაკვდინე, ნიშნავს ჩემს პიროვნულ დამოკიდებულებას, ჩემს ცოდვასთან ერთად, ჩემს ცოდვის მიმართ უფრო სწორად. და თუ ღმერთმა მოაკვდინა, ნიშნავს, რომ ყოველი კეთილის მოძებელი არის ღმერთი, რომლის მიხედვით მე მოვაკვდინებ ცოდვა ჩემში. ანუ ეს არის სემანტიკა უბრალოდ. ხოლმე შემთხვევაში მოქმედებს ადამიანი. ერთადერთ ჩვენ შეგვიშალა ხელი, რომ თემურაზ ბატონიშვილი ცოცხალი არ იყო. თორემ ვიქტორ ნოზაძის სიტყვას ბუნებრივია ის ღირსეულ პასუხს გასცემდა, იმიტომ რომ ერთადერთ ისევ და ისევ ვამბობთ, როგორც ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში კვლევარები და მრავლობითობა ახლა რო არ გაიგებოდეს ისე რომ ხელოვნურად თავს ვიმდაბლებდა მეცნიერული დაკვირვება აქ არ არის, მაშინ თავს შევიკავ და ვიტყვი რომ მე ვფიქრობ რომ რაც დააკლდა თემურაზ ბატონიშვილს თავისი მსჯელობისას, იყო მხოლოდ მაგალითების მოყვანა, არგუმენტირება. იმიტომ რომ ერთია რომ ჩამოაყალიბებ დასკვნას ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. მეორეა წმინდა წერილი, რომელიც შენ
გაინტერესებს და პლუს ამას წმინდა წერილის კვლევრები, ან მეცნიერები, ან წმინდანები, რომელთა შენ გამოიყენებ ამ საკითხთან დაკავშირებით. წმინდა წერილი ამბობს. შულში არის ეს. დააკვირდით? ესე იგი, უსწავლი დავახსენოთ. ღმერთმა ერთი ვით აცხოვნოს, თუ მეორე არ წარწყვიტოს. ანუ ცხოვნება და წარწყვეტა ამასთან შესატყვისად, ახლა ჩვენ შორის დაგულვებული, ხო მართალია? წმინდა წერილი ამბობს, მე მოვაკუდინი და მე ვაცხოვნი, ვამბობო უფალიო. ეს არის ჯულში. მე ვამბობ, მე მოვაკუდინი და მე ვაცხოვნი, მე მოვწყლი და მე გამკურნი. მეფეთა წიგნებში არის შთაიყვანეს უფალი ჯოჯოხეთად და აღმოიყვანეს. შენ ახლა გულისხმობ ძველი აღთქმის წიგნებს, ხო? ძველი აღთქმის წიგნებს, ჟულის წიგნი და პლუს ოღონდ ბასილი დიდის, ანუ ახალი აღთქმის კომენტარს ამ შემთხვევაში. დააგვით რას ამბობს ბასილი დიდი? რას ამბობს უფალიო? მე მოვაკუდინი და მე ვაცხოვნი. ჩავიყვანებ ჯოჯოხეთში, აღმოვიყვანებ. არა თუ ერთსა ჩაიყვანებს, ამბობს ბასილი დიდი და მეორეს. არამედ ერთსა და იმავეს. ეს ჩაიყვანა და იგივე ამოიყვანა. ისე როგორც ახლა ფსალმოში მაგალითად ჩვენ რომ ვითხოვთ გული წმიდაი დაბადა ჩემთან აღმერთო. რომელ გულზე ლაპარაკი? რომელ დაბადება ჩვენი ცით ახალი სიცოცხლე, ხო? რომელ გულზე ლაპარაკი? ჩვენს გულზე რომელიც გვაქვს? ესე იგი ღმერთო შენ ეს გული მოგვაშორი და ახალი გული მოგვეცი? თუ რაც გული მაქვს იმისი ფერიცვალება მოახდინე. ის განმიახლე ღმერთო. ანუ ის თვისობრივად განმიახლე. დააკვირდით? მე ჩავიყვანი, მე ამოვიყვანი. მე მოვწყლი, მე გამკურნი, მე ვაცხოვნი, მე წარწყვდი, მე ვაცხოვნი. ესე იგი დააკვირდით? თუ ადამიანმა ვიღაც იძმო, ვიღაცა დად გაიხადა, მისთვის თავი ჭირს არ დარიდოს და სიკვდილს არ დარიდოს და ასე შემდგომ, გასაგებია, მაგრამ როგორ გავაკეთებ და როგორ აღვასრულებ მე ამას შენს მიმართ, რომელიც შენს დად მეგულები, თუ მე რამე არ შევწირე ჩემიდან. თუ მე რამე არ დავაკელე ჩემს თავს, შენ როგორ უნდა შეგმატო? თუ მე არ მოვკალე ჩემს თავში ქვენა მე ეგოიზმი, თუ მე ასკეზს არ მივეცი, ანუ როცა მე ვაკლებ ჩემს თავს, ხო ასკეზია უკვე, მე დავაკელე თავი ეს ასკეზია. მაშინ ღმერთმა როგორ უნდა აცხოვროს და აღეგრძელოს ჩემში კეთილი ადამიანი, თუ მე ჩემში არ წარწმიდა ის ეგოიზმი დაავადებული სამყარო. შვენიერია. ღმერთმა ერთი ვით აცხონოს, თუ მე არ წარწმიდა კიდევ უფრო მეტი. იგივე ბასილი დიდი ეკლესიასთან განმარტებაში ასეთ რამეს ამბობს. ეკლესიაში რა წერია? ჟამიარს შობისა და ჟამიარს სიკვდილის. ბასილი დიდი ამბობს, ეკლესიასთან ამბობს ფიზიკური შობის და გარდაცვალების გამო. ვიღაცა იბადება და ვიღაცა კვდება. ეს არის ჩვენი ბიოლოგიური მოცემულობა. მაგრამ სულიერ მოცემულობაში პირიქით ჟამიარს სიკვდილისა და ჟამიარს შობისა. იმიტომ თუ არ მოვკვდით, ვერ ვიბადებით. თუ იმ გველივით, რომელიც გითხრა უფალმა საღარებაში არ განძარცვეთ ეს ჩვენი ძველი კაცი და შინაგანი კაცი ანუ არ მოვკალით ჩვენში შინაგანი ძველი კაცი, გარეგანი კაცი და არ შევიმოსეთ ახალი ანუ შინაგანი კაცი, როდისღა დავიბადებით. ჩვენი დაბადება სულიერი ყოველთვის უკავშირდება ჩვენს მოკვდინებას, ნებებისა, შეცდომებისა, ცდომილებებისა, გარკვეული მიდრეკელებებისა. და დააკვირდით, როცა ამბობს წმინდა ბასილი დიდი, რომ ეკლესიასთან ამბობს ჟამიარს შობისა და ჟამის სიკვდილისა, გასაგებია, მე უნდა ვიშვა იმისთვის, რომ მოვკვდე, გასაგები. ეს ბუნებრივია. მაგრამ სულიერ რეალობაში ჯერ კვდები და მერე ვიბადები. და სიკვდილი ბუნებრივად ტკივილს ნიშნავს, განხერხვას ნიშნავს. საკუთარი თავის წარწმედას ნიშნავს, იმისათვის რომ წარწმედას, რა თქმა უნდა, არა იმ გააგებით, რომ ჯოჯოხეთს მივეცი, არა, საკუთარი თავის განადგურებას ან მოკლებას ნიშნავს, რომ სხვას შევემატო და სხვას შევეძინო და აქედან გამომდინარე ჩვენი დასკვნით. ყველაფერი ლაგდება. ვინცა კაცმან ძმა იძმოს თუ დაცა იდოს, ხამს თუ მისთვის სიკვდილსა და თავი ჭირსა არ დარიდოს, რა თქმა უნდა, ღმერთმა ერთი ვით აცხონოს თუ ანუ მე როგორ შევეწირები ჩემ ძმას და დას, არჩეულს, ჩემგან, თუ მე ჩემში არ წავწმიდე და არ დავკარგე, არ მოვკალი ჩემი ეგოისტური სამყარო. იმიტომ უნდა მოვაკლო საკუთარ თავს. ასე რომ შეუძლებელია ადამიანში იკურთხოს სინდისი თუ არ მოვაგდნეთ შინაგანი ქვენა მე, ეგოისტური სამყარო. ამის შესახებ საუბრობდი სწორედ. და ამიტომაც ზნეობრივ სრულყოფილებას ყოველთვის სჭირდება
ქრისტიანული ასკეზი, ანუ საკუთარი თავის მსხვერპლ შეწირვა მოყვასის სამსხვერპლოს. ასკეზი იმთავითვე გახლავთ ძალიან უბრალო და მარჯვე ტერმინი იმის ნათელსაყოფად, რასაც წარმოადგენს ზუსტად ადამიანის ცხოვრება. არ არის მნიშვნელობა ის ბერმონაზონია თუ საერო ცხოვრებაში ცხოვრები ადამიანი, საერო ადამიანი. ეხლა თანამედროვე რეალობამ, როგორც ჩანს და ჩვენ ვიცით, გარშემო მყოფებიდან, ინტერნეტ სივრციდან და ასე შემდეგ, და რაღაც გარკვეული დატვირთები შეიძინა და შეიძლება ვიღაცას ასე არ ესმოდეს, მაგრამ თუ ჩვენ საუბრობთ ქრისტიანულ ასკეზზე, მაშინ უნდა ვთქვათ ერთი რამ. ასკეო როგორც არის სხეულის წვრთნა და ვარჯიში, სულიერმა სამყარომ გადმოიტანა სული წვრთნა და ვარჯიშად. და ბერმონაზონის შესაძლებელი იყოს ასკეტი, რომელმაც დათმო საკუთარი გარგნული სამყარო იმისათვის, რომ შინაგანი შეეძინა და მსგავსად ამისა, ნებისმიერი ერისკაცი არის ასკეტი, რომელმაც საკუთარ თავს მოაკლო რაღაც გარკვეულწილად და შეძინა სხვას. ასკეზი მხოლოდ და მხოლოდ ეს არის. საკუთარი თავის მსხვერპლად მიტანა სხვისთვის, გარკვეული დოზით, რა თქმა უნდა. ეს არ ნიშნავს რაღაცა გარკვეულ მასშტაბებს, მაინც და მაღალ მასშტაბებს. ვის როგორ? ჩვენ არ განუკითხებით ღმერთის მიერ, მარტო იმის გამო, რომ რაღაც თეორიული მოცემულობა არსებობს. შენი პირადი ცხოვრებისაგან გამომდინარე. ამიტომაც არის, რომ ერის ადამიანი, ანუ საერო ადამიანი, რომელიც თმობს გარკვეულ ღირებულებებს სხვის სასარგებლოდ, უკვე ასკეტია. ასე რომ არ არის აუცილებელი მონასტრულ ასე ვთქვათ ზღუდეებს და დახურულ დაწესებულებებს მივაშოროთ ადამიანებმა, სადაც შეუძლია ადამიანს სიკეთე გამოავლინოს, სიკეთის გამოვლინება ნიშნავს ყოველთვის საკუთარი თავის მოკლება და სხვის შეძენას. ყველგან ასკეზია და ასკეტი. იცი რა, მართლა ძალიან საინტერესოა ეს. მე რო გითხრა სიმართლე, არ მეყო ვეფხისტყაოსანზე საუბარი და როდესაც ვფიქრობ ვეფხისტყაოსანზე და მინდა გითხრა რომ ხშირად ვფიქრობ ამ თემაზე, სულ მიჩნდება სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტი ვილაპარაკოთ იმაზე, თუ როგორ შემოდის აი ეს ღვთაებრივი სამყარო მართლაც წარმოუდგენელ ნაწარმოებში. იმიტომ რომ ვეფხისტყაოსანი, იცი როგორი გრძნობა მაქვს, რომ მართლაც განსაზღვრა მან ჩვენი იდენტობა. აი გამახსენდა ძალიან ისა ყველამ რო იცის ისეთი ამბავი, მზითევად რო ატადნენ ხოლმე ვეფხისტყაოსანს, ხო? შეიძლება ადამიანები სხვას არაფერს კითხულობდნენ, მაგრამ ვეფხისტყაოსანს ალბათ ან კითხულობდნენ, ან ისმენდნენ და მერე ზეპირად სწავლობდნენ. და ის ყველაფერი, რაც კი კარგი და საუკეთესოა ჩვენში, აი ამ ყველაზე უფრო მაღალ იდეალებზეა ეტყობა დაშენებული და ამიტომ განსაზღვრავს ვეფხისტყაოსანი ჩვენს იდენტობას. ჩვენ შეიძლება წაკითხული არ გვაქვს, მაგრამ მისგან ვიცით ყველა ის მაღალი იდეალი, რომელიც შინაგანად უკვე სისხლში და ხორცში გვაქვს უკვე გამჯდარი და უკვე რაღაცნაირად შეიძლება ქართველისთვის რაღაცა გენეტიკურ ამბად იქცა, ხო? ძალიან მინდა რომ ამ თემაზე ერთხელ თუ გინდა მოვემზადოთ ერთხელ მე და შენ და ერთხელ კიდევ ვისაუბროთ ვეფხისტყაოსნის აი ამ სულიერ სამყაროზე, რაღაცა შინაგან ქრისტიანულ სამყაროზე. მართლა გულწრფელად ვთვლი, რომ ეს არის ძალიან საინტერესო საუბარი, რომელიც ახლა ჩვენ შორის შედგა. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი რამეები გითხარი, მამაო. ახლებურად შევხედი, ამდენი დღე ამ თემაზე ვფიქრობ და ახლებურად შევხედი ამ სტრიქონსაც, ღმერთმან ერთი ვითაცხოვნოს თუ მეორე არ წარწყვიტოს. და ძალიან დიდი მადლობა და მე იმედი მაქვს, რომ შევხვდებით კიდევ. ნახვამდის. წარმატებები. გაიხარეთ.